ანტონის შემოქმედება ყოველთვის გამოირჩევა რაღაც განსაკუთრებული მუხტით, რომელიც არის საოცრად დადებითი, კეთილი. ანტონის ნამუშევრები ყოველთვის არის ძალიან პოეტური, ცოტა ნაივური, ყოველთვის რაღაც ღრმაში ნარსის მატარებელი. და დღევანდელი გამოფენა, ეს არის გამოფენა, სადაც წარმოდგენილი აქვს 90 მინიატურული ნამუშევარი. აქ არის როგორც აბსტრაქცია, ასევე ფიგურატული ნამუშევრები, არის პატარა პეიზაჟები, არის ძალიან ბევრი რამ საინტერესო, რაც შეიძლება ყველა ადამიანმა თავისთვის იპოვოს. ეს გამოფენა მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც მისი ფორმა, მისი შინაგანი სამყაროს, მისი განცდის გამოხატვის. და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მხატვარი თავის შემოქმედებით თავის სიტყვას ამბობს. თუ ადამიანმა აირჩია თავის პროფესია, განსაკუთრებით ხელოვნების დარგში, მისი პირდაპირი მოვალეობაა სიტყვების მაგივრად იმუშავოს თავის სფეროში. ამიტომ პირადად ძალიან დიდი პროტესტი გამოჩნია მხატვრული გზის მიმართ, რომელზეც არის ხოლმე თავი ნამუშევრების უკან აწერენ ჩემი მეგობრები, მათ შორის ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია მტრის მიერ და ასე. ეს არის გარეგნული გზა. როდესაც ჩვენ შემოქმედებითად უნდა ტრანსფორმაცია უნდა მოვახდინოთ გარეგნული მოწოდებებისა ხელოვნებაში, თუ ადამიანმა ნახატის იმ დგომა თავის თავში ვერ იგრძნოს ტრანსფორმაცია, რაც არ უნდა უთხრა, შენ მას არაფერ არ შეიძლება. მე მგონია, რომ ეს თემა, უდაბნოს თემა, ძალიან ეხმიანება იმას, რაც ხდება ქვეყანაში, იმიტომ რომ შინაგანი სიყალბის, ისეთ რაღაცა სიცარიელის და გეკვირება, არ არსებული რაღაცა რეალობაში ვცხოვრობთ, საკუთარ თავს ვატყუებთ სულ და ქვეყანის ცხოვრებაშიც დადგა ეს მომენტი, როცა როგორც უდაბნოში რჩება ადამიანი პირისპირ საკუთარ თავთან, საკუთარ პრობლემებთან, დღეს ქვეყანაც ესე დარჩა ამ პრობლემებთან და ხალხმა იგრძნო, რომ შინაგანი ტყუილი, რომელიც შესაძლებელია, პირველ რიგში დავიწყოთ საკუთარი თავიდან, შიგნიდან შეცვლა და ეცვლილებები კავშირშია მესთან, ადამიანის პიროვნებასთან, ადამიანის აი ამას ეძღვნება ეს გამოფენა. ქრისტიანობის ძველი ხატი იყო თევზი, ხო, რომელიც ოდესღაც ძველ ქრისტიანებს ჰქონდათ. აი თასი, რომელიც დგას მაგიდაზე, თქვა ჩვენთან სახში, შეიძლება უცებ რაღაც მომენტში, თუ ჩვენი მდგომარეობა ესეთი, ამ გაგვახსენოს თასი, რომელიც იდგა ოდესღაც სადღაც ძალიან მნიშვნელოვან მაგიდაზე, ხო? აქ არის, თქვა, უბრალო ორი ლაქა, რომელიც შეიძლება კედელზე ნახოთ სადღაც სადარბაზოში, შეიძლება თქვენ ფიქრის საპასუხოდ აღიქვათ, როგორც რაღაცა მნიშვნელოვანი პასუხი. ამიტომ ყველაფერი ესეთი ასოციაციური ხაცსახეები, რომელიც ადამიანში ტივტივდება, მდგომარეობაში, როცა ის უღმავდება საკუთარ თავს და რაღაც სერიოზულზე ფიქრობს, არის ხოლმე საინტერესო. და აი ეს ნამუშევარი მაგალითად, ის არის აბსტრაქცია, ესეთი აბსტრაქტირებული, ეს არის შუა საუკუნეების რაინდული ეპოსიდან თემა. ეს არის სამი წითელი და შავი წერტილის ფერწერული ხატი და ეს არის ერთგვარი ხატი, როდესაც ადამიანი რაღაცას იხსენებს, რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანს და თავარი გმირი პარციფალი, რომელიც არის შენ ბახის პოემაში, იხსენებს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანს და ზუსტად მასში, როცა ხედავს ამ სამ წერტილს და თითქოს ქრება ამ სამყაროსგან, აი ამ თავის მოგონებებისთვის. ეს არის ის მდგომარეობა უდაბნოს, როცა ადამიანი ღრმავდება საკუთარ თავში, საკუთარ მეში, ისე ვთქვათ, ხო? აი წითელს როგორც ფერს აქვს უნარი და საშუალება, რომ ამოვიდეს ჩვენთან, თავის თავზე ილაპარაკოს ძალიან აქტიურად, გაჩვენოს სიცოცხლე, როგორც იმპულსი განახლების. ფიგურატიული ხატვის დროს შეიძლება თქვა ფიგურის დახატვა აქვს, მაგრამ ამიტომ და რომ ფერმა მისცეს ასოციაციამ ახლოს და თვითონ მივანდოთ მერე მისი ფიქრებს, საით წავა ეს ყველაფერი.